პირველი გავლენიანი პოლიტიკოსი, რომელიც საქართველოდან რუსეთში გაიქცა, იგორ გიორგაძე იყო. 1993-95 წლებში საქართველოს უშიშროების მინისტრს ედუარდ შევარნაძეზე ტერაქტის ორგანიზება ბრალდება. 1995 წლის 29 აგვისტოს ამ ტერაქტის შემდეგ გიორგაძე დაპატიმრებას არ დაელოდა და მოსკოვში თბილისიდან, ვაზიანის სამხედრო აეროდრომიდან რუსეთის არმიის თვითმფრინავით გაფრინდა. საქართველო უკვე დიდი ხანია მის გადმოცემას მოითხოვს. გიორგაძე ძებნილია ინტერპოლის წითელი ცირკულარითაც, მაგრამ რუსეთში ამ მოთხოვნებს ყურადღებას არ აქცევენ. ოფიციალური მოსკოვი აცხადებს, რომ მისთვის გიორგაძის ადგილსამყოფელი უცნობია, თუმცა ანტიქართული განცხადებების გასაკეთებლად მას იოლად პოულობენ რუსეთის სახელმწიფო ტელეარხის ჟურნალისტები. არადა ბოლო წლების ბევრი პოლიტიკური მოვლენა, რომელიც საქართველოში ვითარდებოდა, სწორედ გიორგაძის სახელს უკავშირდება. 2006 წელს ქართველმა სამართალდამცველებმა იგორ გიორგაძის პარტია სამართლიანობის აქტივისტები დააპატიმრეს. ბრალდება სახელმწიფოს ღალატი და გადატრიალების მცდელობა. იმის გამო, რომ დღეს შეიძლება თენგიზ კიტოვანმა საქართველო ციხიდან გამოსვლის შემდეგ დატოვა. გვარდიის ყოფილი სარდალი, უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრი, მხატვარი და გენერალი უკანონო სამხედრო ფორმირების შექმნისთვის გაასამართლეს. 4 წელი ციხეში იჯდა. 1999 წელს შევარდაძემ შეიწყალა. მას შემდეგ მოსკოვში ცხოვრობს. სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზატორი და აფხაზეთში ომის დაწყების ერთ-ერთი ინსპირატორი. ადამიანი, რომელსაც მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობაში სდებენ ბრალს, მოსკოვიდან დღემდე აქტიურად ერევა ქართულ პოლიტიკაში. 2009 წელს მისი სახელი მუხროვანის სატანკო ბატალიონში მომხდარ ამბოხებას დაუკავშირდა. მე რკინისა ვარ. ჩემი მე ვარ რკინის. რკინის კახა. მილიციის გენერალი, რომელთანაც რუსთავი ორს პირადი დამოკიდებულებაც აქვს. ეს 2001 წლის შემოდგომაზე გადაღებული კადრებია. ძალოვანებმა სწორედ მინისტრ თარგამაძის ბრძანებით, ფინანსური დოკუმენტაციის შემოწმების მოტივით რუსთავი ორში შემოჭრა სცადეს. საზოგადოება ქუჩაში ტელეკომპანიის მხარდასაჭერად გამოვიდა. საპროტესტო აქციები რამდენიმე დღე გაგრძელდა. კახა თარგამაძე თანამდებობიდან გადადგა. გადადგა როგორც გენერალური პროკურორი. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის მიმართ ძირითადი ბრალდება კორუფციაა. დღეს თარგამაძე რუსეთის მოქალაქეა და რადგან მისთვის არავის მიუნიჭებია ორმაგი მოქალაქეობა, ესე იგი აღარ არის საქართველოს მოქალაქე. მოსკოვიდან ისიც ცდილობს გავლენა მოახდინოს ქართულ პოლიტიკაზე. აფინანსებს და მართავს ოპოზიციის ერთ ნაწილს და კვლავ ინარჩუნებს გავლენას ყოფილ მილიციელებზე. ის ზოგისთვის ბაბუ იყო და ზოგისთვის აჭარის ლომი. 2004 წლის მაისი. მაშინ საქართველო კიდევ ერთი სამოქალაქო ომის ზღვარზე იდგა. ჩოლოქს აქეთ ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლება. მეორე ნაპირზე კი ასლან აბაშიძის ერთგული სპეცრაზმები და რუსი სამხედროები. ჩოლოქზე ხიდები ააფეთქეს. რამდენიმე გასროლაც გაისმა. დაპირისპირება პიკზე იყო. აბაშიძე ბათუმიდან მოსკოვში რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანმა იგორ ივანოვმა გადაიყვანა. ტერორიზმი, მკვლელობა, სახელმწიფო ქონების მითვისება და უფლებამოსილების გადამეტება. ეს ის ბრალდებებია, რის გამოც ასლან აბაშიძეს საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ინტერპოლიც ეძებს. აჭარის ყოფილ ლიდერს დაუსწრებლად მისჯილი აქვს 15 წელი. ის დღემდე მოსკოვში ცხოვრობს და ქართულ პოლიტიკურ პროცესებში ჩარევასაც იქიდან ცდილობს. თემურ ხაჩიშვილი. პოლიტიკური ნიჭი მისი კარიერის განმსაზღვრელი არასდროს ყოფილა. ის ყოველთვის კარგი მარჯვენა ხელი იყო, კარგი შემსრულებელი. ჯერ ჯაბა იოსელიანის მხედრიონში. შემდეგ ცოტა ხანს შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო და მერე იგორ გიორგაძის მარჯვენა ხელი უშიშროებაში. 1995-ში შევარდნაძეზე ტერაქტის ორგანიზების ბრალდებით დააკავეს. 2002-ში იმავე შევარდნაძემ შეიწყალა. შემდეგ პოლიტიკოსობა მოინდომა და შექმნა პარტია დათვი ლოზუნგით დაე ამობრწყინდეს თავისუფლების ვარსკვლავი, იბრწყინოს. ასეთი უნიჭობა ქართულ პოლიტიკას ჯერაც არ უნახავს. 2004-ში ისევ დააკავეს იარაღის უკანონო ტარება შენახვისთვის. ახლა ისიც მოსკოვშია და ბოლო დროის გამოძიებამ და გავრცელებულმა სატელეფონო საუბრებმა დაადასტურა, რომ ხაჩიშვილი კვლავ აქტიურად ერევა ქართულ პოლიტიკაში. სწორედ ის იყო 26 მაის მომხდარი ძალდობრივი პროვოკაციის ერთ-ერთი ორგანიზატორი. მიტინგი მიდის, ხო? ის ერთ დროს ქართული პოლიტიკის ოქროს ბიჭუნა იყო.
ყველანაირი მნიშვნელობით, ოქროს საბადოებსაც აკონტროლებდა და ოქროს წონაც ჰქონდა შევარდნაძის გარემოცვაში. რომ არა ვარდების რევოლუცია, ლევან მამალაძე დღეს შესაძლოა ხელისუფლების სათავეში ყოფილიყო. მაგრამ ახლა ისიც მოსკოვშია გადახვეწილი. საქართველოში მასზეც ძებნაა გამოცხადებული. მთავარი ბრალდება კორუფცია. სხვადასხვა მონაცემებით მამალაძემ უკანონოდ ტონობით ოქრო მიითვისა. ხაჩიშვილთან ერთად ქართულ პოლიტიკაში ჩარევას კიდევ ერთი ყოფილი მხედრიონელი, კოტე გოგელია ცდილობს. დღეს ის რუსეთში მოქმედი ბიზნესმენია და ქართულ პოლიტიკოსებს აფინანსებს. გოგელია იყო ერთ-ერთი, ვისაც ქართული პარტიის ლიდერები, გაჩეჩილაძე, ოქრუაშვილი და კიწმარიშვილი მოსკოვში თავისი ვიზიტებისას აქციებისთვის ფულს ხდიდნენ. ყოველთვის, როდესაც საქართველოში არეულობა ხდება, კვალს მოსკოვისკენ მიუყავართ. ყოველთვის, როდესაც რუსეთის ინტერესები მარცხდება, საქართველოდან რომელიღაც პოლიტიკოსი მოსკოვში გარბის. იქვე პოულობენ თავშესაფარს საქართველოდან გაქცეული კრიმინალური ავტორიტეტები, რომელთა ფულითაც კონკრეტული პოლიტიკოსები ფინანსდებიან. ისინი რუსული და საკუთარი გავლენის დასაბრუნებლად იბრძვიან. Те, которые готовы с оккупантами своей страны и понятно на каких условиях. ეს ის ხალხია, ვინც ოკუპანტებთან თანამშრომლობას დასთანხმდა. ისინი არსად აღარავის აღარ დასჭირდება. მათ სრულიად დაკარგეს სინდისი. ყველასთვის ნათელია, რა ინტერესები შეიძლება ჰქონდეს რუსეთს. ამ ხალხით манипуლირებით რუსეთს ძველი დროის დაბრუნება უნდა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მარიონეტული ხელისუფლების შემთხვევაში საქართველოსი არავითარი დადებითი რეფორმები აღარ გატარდება. Проводил в Грузии какую-то прогрессивные реформы. ქართველები კი, რომლებიც დღემდე რუსეთის ინტერესებს ემსახურებიან, ამას სრულიად განსხვავებული და ცოტა სასაცილო მოტივებით ხსნიან. ქართველ ხალხს სხვაგან არავინ არ უცდის და არავინ არაფერში არ დაეხმარება. რუსეთს და ქართველ ხალხს თითქმის ერთიანი მენტალიტეტი ჰქონდა. ერთი ენა ერთიანებდა რუსულ ენაზე ლაპარაკობს ის ხალხი, უმეტესად ინგლისურს და სხვა ენები არ იცის. მეორეთი კი ერთი წუნება გვაქვს ჩვენ ქრისტიანული, იმიტომ მოდის ეს ხალხი აქ და მესამეთი ალბათ იმიტომ რომ რუსეთი არის ნამდვილად დემოკრატიული ქვეყანა. არც რუსი პოლიტოლოგები და არც რუსეთში მცხოვრები ქართველები არ უარყოფენ, რომ მოსკოვი თავშესაფარია. ოღონდ იქ ქართველებს სხვადასხვა გვარად ექცევიან. ისინი ვინც კრემლს სჭირდება, ფუფუნებაში ცხოვრობენ. რიგით ქართველები კი, რომლებიც რუსეთს არ სჭირდება, შესაძლოა ერთ დღეს ნახირივით უკან გამოეკოთ.